გამარჯობა, გამომყევით ჩემთან ერთად ვიღაცასთან, მე არც ზუსტად ჩემმა იცის, აი უკან ზის გაჩერებაზე. ესე იგი, გამომყევით ჩემთან ერთად ბიძაჩემის თუ ვისი, ვინ არის? მე რა ვიცი, მოკლედ რა. თუ ამ ვიდეოს ნახავ, არ გეწყინოს მართლა, იმიტომ რომ აზრზე არ ვარ თქვენ ვინ გამოდიხართ ჩვენთვის, ამიტომ არ ვიცი. ესე იგი, ეს რატომ მივდივართ? მოკლედ გამოგვყვებით რა. ეხლა ავტობუსს ველოდებით. ავტობუსი რომ მოვა, მე ჩავჯდებით და ავტობუსს გადავიღებთ ჩუმად. საკმაოდ გრძელი გამოვა და ჩაუჯექით და ესე კარგად უყურეთ, თან საღამოთი, მე მგონი ჩემ ხმაზე ჩაგეძინებათ. თან ძალიან არ მინდა წასვლა, იმიტომ რომ ფეხები მტკივა და ეხლა მინდა რომ მარტო საწოლში დავწვო და ვსქროლო ტელეფონი ან დავიძინო საერთოდ. რადგან ფეხები მომეყინა და გავიყინე, აქეთ-იქით დავდივარ, იქნებ გავთბე. ეხლა ავტობუსში ვართ და ბევრს ვერ გადავიღებ. ავტობუსში ვართ. ეხლა ავტობუსიდან ჩამოვედით, გაჩერებაზე ვართ და მე მგონი უახლოვდებით ფეხები. მოვედით, კაი, აბა პაპა. მოკლედ ეხლა ჩავდივართ სახლში, დედაცემი და მე. ხო და სახლში რომ ვიქნები, ალბათ მოგწევთ რა, რა. ვიდეოს ჩავწერ ალბათ რა, რამეს რომ სახლში მივედი. მოკლედ ეხლა მეზარება მარტო სიარული, ამიტომ თქვენ გელაპარაკებით და ისევ და დედაჩემს არ უნდა კადრში გამოჩენა, ამიტომ მარტო წავალ. მარტო გელაპარაკებით თქვენ. ესე იგი. რავი რა. სახლში მალე წავალთ რა ალბათ რა. ცოტა გზაღა დაგვრჩა გასავლელი აი. თუ ხედავთ არ ვიცი. ცოტა გზაღა დაგვრჩა გასავლელი და მალე მივალ სახლში. ხო და მალე რომ მივალ სახლში, მე რამე ვიდეოს დავდებ, რომ მივედი თქო და ფეხები და მე არა თქო, იმიტომ რომ საწოლში ჩავწვევი ეგრევე. იმიტომ რომ ძალიან მეძინება, იმიტომ რომ ფეხები ამტკივდა და მომტყდა. ვაიმე დედა. ხო და რა ვიცი, რამეს ვიზავ რა და შეგატყობინებ თან პონს მეთქი, ვაიმე, ამ ფეხების ტკივილი და სულ გადამავიწყდა ყველაფერი. პონს დავდებ და ისა რა და გაგაგებინებ თუ რომ სახლში მივედი, ვაიმე ფეხები.